ისაკოს კულტურული ინსტიტუტი საქართველოსთან ითანამშრომლებს ჩვენი ქვეყანამ შეთანხმების თანახმად სამთავრობოთა შორისო რეგიონული ორგანიზაციის წევრი გახდა. ეს ორგანიზაცია პაკისტანსა და თურქეთს შორის ეკონომიკური, ტექნიკური და კულტურული თანამშრომლობის საკითხებს აგვარებს. ამ გაერთიანების წევრ 18 ქვეყანას დღეს საქართველოს შეემატა. ერთადერთი ორგანიზაცია, რომელიც ამდენ ქვეყანას ამ ჩვენ რეგიონში აერთიანებს საკუთარი კუდის ქვეშ, თუ შეიძლება ითქვას. ჩვენ გვაქვს უკვე ძალიან კონკრეტული გეგმები. პირველი გამოფენა იქნება საქართველოში სულ მალე, ის ეხება კალიგრაფიას, სხვადასხვა დამწერლობებს და კალიგრაფიის ხელოვნებას და დარწმუნებული ვარ, ეს იქნება ძალიან კარგი დასაწყისი. ეკო არის რეგიონის ერთ-ერთი უძველესი კულტურული ორგანიზაცია და მისი მოწოდება რეგიონის ხალხების მიმართ არის ის, რომ ჩვენ გვაქვს საერთო კულტურა და წარმომადგენლობა. ჩვენი ვალია მთელ მსოფლიოს გავაცნოთ ის, რომ მთავარი სიტყვა მსოფლიოში ეთქმის კულტურას. საქართველოს ადგილი ეკოს ორგანიზაციაში ცარიელი იყო და უხარულები ვართ, რომ უკვე შეივსოდა თქვენ წევრი ქვეყანა.